მოვედი იმიტომ რომ სწორედ ამათვის გვინდა ის ქვეყანა რომელიც კიდევ უკეთესი უნდა გახდეს მომავალი არჩევნების შემდეგ ჩვენ ვამაყობთ ჩვენი სამშობლოთ ჩვენი ქვეყნით მისი წარსულით დღეს გვაქვს პრობლემები ეს პრობლემები უნდა მოვაგვაროთ იმისთვის რომ აი ამ ბავშვებმა შეძლონ გაცილებით უკეთეს ქვეყანაში ცხოვრება სწავლა განათლება შრომა კოალიცია ქართული ოცნება ყველა მიმართულებით შეეცდება გააუმჯობესოს ცხოვრება გააუმჯობესოს ბავშვების ყოფა, გააუმჯობესოს დევნილების ყოფა და ყველა მოქალაქის პრობლემა. ასე რომ 1 ოქტომბერს ჩვენ ყველა ერთად გავიმარჯვებთ, საქართველო გაიმარჯვებს. დიდი მადლობა არ მოგზანდით. იცით რომ მე დასახელებული ვარ საბურთალოს საარჩევნო ოლქში კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატად. 1 ოქტომბერს მოგიწევთ არჩევანის გაკეთება. როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეებს, როგორც თბილისის მკვიდრებს, როგორც საბურთალოს ცხოვრებლებს და მინდა რომ თქვენი არჩევანი იყოს გააზრებული, ინფორმირებული, იცოდეთ კონკრეტულად რის გაკეთებას აპირებს კოალიცია ქართული ოცნება, კონკრეტულად რა პრიორიტეტები აქვს მე როგორც კოალიციის კანდიდატს თქვენს ოლქში და ამაზე მინდა რომ ვისაუბროთ რა პირველ რიგში მინდა რომ თქვენ მოგისმინოთ თქვენი მოსაზრებები გავიგო თქვენი სათქივარი გავიგო ვიცი ზოგადად ის მოუშუშებელი ტკივილი რაც ყველას გვაქვს ვიცი ის პრობლემები რომელიც გადაუჭრელია მაგრამ თქვენგან მინდა პირველ რიგში ამის მოსმენა და მე მზად ვარ გასული გაქცეთ ყველაფერზე და ასევე მოგახსენოთ კოალიცია მომავალი ხელისუფლების პროგრამა, ჩვენი პრიორიტეტები, ჩვენი ამოცანები, რომ ქვეყანა ჩვენ ერთად უნდა წავიყვანოთ წინ. ვიყავით ჩვენ სხვა ადგილებშიც, სადაც ცხოვრობენ ადამიანები ასევე ძალიან ბევრი წელია. იქ დაიბადნენ ბავშვები, გაიზარდნენ და ახლა თავად ქმნიან ოჯახებს. და ვნახეთ რა პირობებში ცხოვრობენ. ამისი ასე გაგზელება ნამდვილად არ შეიძლება. მე ვიცი რომ თქვენ ალბათ დაკარგეთ ნდობა ყველასა და ყველაფრისადმი. ალბათ, იმიტომ რომ შეუძლებელი ამდენი წელი გავიდა. ამდენი წელია დაპირებებია და ამდენი წელია გულზემჯიღის ცემა რომ აი ახლა მოგვარდება, აი ეს გაკეთდება. ელექტროენერგია შეწყვიტეს თუ რა ხდებოდა? საერთო მრიცხველები გვაქვს და შუა ზამთარში შეგვიწყდა დავალიანების გამო. ნუ ახლა არ ვამბობთ ჩვენ ზოგადად არ შეგვიძლია გადახდა. ეხლა გვაქვს, რა თქმა უნდა, ეხლა საარჩევნო და საარჩევნო გვაქვს დიახ. მაგრამ ზამთარს ველოდებით შიშით. ანუ ამ წუთში ესე ვალად გვაწერია ეს ყველაფერი? დიდი დავალიანება, რომლის გადახდის საშუალება არ აქვს, იმიტომ რომ სოციალურად დაუცველი ოჯახებია უმრავლესობა, ბევრი მოხუცი ცხოვრობს და ბევრი კიდევ სკოლის მოსწავლეები, სკოლამდელი და გადახდის უნარიანი ხალხი ძალიან ცოტა ცხოვრობთ. ამ რიცხვიდან ახლა რამდენი ოჯახი ისაბიჭობს ამით? 25. ეს არის სართულის მეცმელი. სართულის ასე აქედან და ბოლომდე? ბოლოს როდის იყო, როდესაც აქ ვინმემ რაიმე შეაკეთა? ბოლოს 2000 ეგონის ხონის იანვარში. აჰა, ანუ ეს ახლა 2008 წლებში და 9 წლის მერე რომ მოვა. საერთოდ არაფერი ერთადერთი მოადი რა ესენი გაკეთდა, გამგეობამ გაკეთდა, ეს არჩევნები იყო პრეზიდენტის. ასეთ ფიშით გაჭერებული და კაცი შვილი არ იქნება. 10000. კიდე მოვიცვეთ ასეთ კომარეობას მაგრამ. უკეთეს. პირობები გვეკუთვნის, მე მგონი კომპენსაციები გვეკუთვნის უკვე ამენის მაგრამ ალბათ. იმისთვის რამდენი და მოგეხსენებათ. კიბათ. დროებით. კარგად. მადლობა. გაგაძანდებული. გაგაძანდებული.